საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტმა ოპერატიულად მოახდინა ტექნიკის მობილიზება. უკვე გახსნილია 4-ე მეწყერი ქუთაისი ლენტეხი უშქულის მიმართულებით და ნებისმიერი მანქანით გადაადგილება შესაძლებელია. ასევე გვჩება პრობლემა ლენტეხი ბავარის მიმართულებით. ამ ეტაპზე უკვე მუშაობს ტექნიკა. ვფიქრობ, რომ დღის ბოლომდე უკვე გახსნილი იქნება აღნიშნული გზაც. მოსახლეობასთან და ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად კომუნიკაციაში ვიყოთ. შექმნილია უკვე სალიკვიდაციო კომისია ზარალის დამთვლელი და დღის ბოლომდე გვეცოდინება დეტალურად აღნიშნული სტიქის შედეგად რა ზარალი და ზიანი მიიღო მუნიციპალიტეტმა. დღეის მდგომარეობით სამუშაოები ფაქტობრივად აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს ყველა მიმართულებით. გახსნილია ცენტრალური საავტომობილო გზა ლენტეხი უშქულის მიმართულებით, ხოლო აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს სამუშაოები სოფელ ბავართან მისასვლელი ცენტრალური საავტომობილო გზის მოწყობის მიზნით. ჩვენ ვარაუდობთ, რომ სოფელ ბავარშიც საავტომობილო გზა ხვალ დილისთვის აღდგენილი იქნება. ხოლო რაც შეეხება დაბის მიმდებარე ტერიტორიაზე, ყველა მიმართულებით ფაქტობრივად საავტომობილო გზები გამავალია მაღალი გამავლობის სატრანსპორტო საშუალებებისათვის.